საპირეთში და ჩვენ ვაგრძელებთ გამოშვებას. ქართული ოცნება ყრილობისთვის ემზადება. Რეგიონულ წარმომადგენლობებში კი თავმჯდომარეობისთვის იბრძვიან. Დღეს თემით დაინტერესება რეინტეგრაციის საკითხებში სახელმწიფო მინისტრს სთხოვეს და მას წინა საარჩევნო პერიოდში გაწეული დახმარება შეახსენეს. Რას პასუხობს წყალტუბოელებს პაატა ზაქარიაშვილი და რაზე ვერ თანხმდებიან ქართული ოცნების ადგილობრივ წარმომადგენლობაში? Ნახეთ ჩვენს რეპორტაჟში. მათი ეპოქა ნაციონალების და მათი მიმდევრების. წარსული ეპოქის დასასრულებლად სამი კანდიდატი ნაციონალებს და ერთმანეთს ებრძვის. კამათი ქართული ოცნების წყალტუბოს ოფისის თავმჯდომარის კამისთვის გრძელდება. პარტიის ადგილობრივი წარმომადგენლები კვლავ ცენტრალური ოფისიდან მითითებებზე საუბრობენ. არის აზრები, რომ თითქოს აქ არის ნათესაური კავშირები, რომელიც სამწუხაროდ შესაძლებელია მართლა ესე იყოს. ბატონ ლაშან არჩევაშვილსა და ბატონ დათო საგანელიძეს შორის მე განვაცხადე თბილისში, რომ მე ჩავალ, კითხავ ხალხს, დავეკითხები მათ, იმიტომ რომ პარტია უნდა არსებობდეს ხალხის გულისთვის და არა ხალხი პარტიის გულისთვის. ჩამოვედი, ხალხისგან მივიღე უარყოფითი რეაქცია და მე მოასწრეს, რომ მომნათლეს სხვადასხვა ეპითეტები თქვენი ხილეთ, მე ხალხმა მითხრა ვარი. უარი რამდენიმე დღის წინ თავად რომეო ნიჟარაძესაც უთხრეს. პაატა ზაქარიაშვილის საარჩევნო შტაბის წევრს, საკრებულოს ნაციონალ დეპუტატებთან ნათესაურ კავშირს უხსენებენ. დღეს მაგას აკეთებ თქვენ, რომ გინდათ ისე მომობუნდეთ ნაციონალური. ბარბატონო ლანდა. ამიან, იმიტომ რომ ენა ცოტა გრძელი გაქვს და ვერ ამტკიცებ ფაქტებს. ჩვენ გინდოთ თავმჯდომარეობა. იცოდი რომ ხარს არ დაგიჭედ არცერთ პარტიის წევრ და ლაშან არჩევაშვილი შემოიყვანე. ლობირებს თუ არა შინაგან საქმეთა ყოფილი მინისტრის კობან არჩევაშვილის ძმის კანდიდატურას დავით საგანელიძე. თავად დეპუტატმა დღეს ამ თემაზე მედიასთან საუბარი ვერ მოახერხა. რომეო ნიჟარაძის მომხრეებმა კი განმარტებები მის გარდა აღმასრულებელი ხელისუფლების წარმომადგენლებისგანაც ითხოვეს. ჩვენ ის ადამიანები ვართ, რომლებიც მთელი საარჩევნო ციებ-ცხელობის პერიოდში პაატა ზაქარიაშვილის გვერდით ვიდექით. მან ყველაზე უკეთ იცის, ვინ არის ღირსეული წარმომადგენელი წყალტუბოს რეგიონში, რომ ხელმძღვანელოს ქართულ ოცნებას და თხოვთ, რომ ისევ როგორც მაშინ იმ ციებ-ცხელების დროს ჩვენ გვერდით იდგა, ისევ ახლა აღიმაღლოს ხმა. ხმის ამაღლებას არ აპირებს პაატა ზაქარიაშვილი. მინისტრი და წყალტუბოს დამარცხებული მაჟორიტარი მიიჩნევს, რომ ეს კონფლიქტი მისი მოსაგვარებელი არ არის. წყალტუბოში მიმდინარე პროცესების გამო შორსავარ, იმიტომ რომ მე დღეს მოგეხსენებათ აღმასრულებელ სტრუქტურებში ვარ და ჩემი ფუნქცია სულ სხვა არის. საკუთარ მის თანამდებობ მიკავია სულ სხვა მიმართულებით. თანაც როგორც ჩემს ცნობილია, წყალტუბოში ქართული ოცნების თქვათ პარტი ჩამოყალიბების პროცესი მიმდინარეობს. მე არც ქართული ოცნების პარტიის წევრი არ გახლავართ, მე რესპუბლიკურ პარტიის წევრი გახლავართ. სანამ ურთიერთობას გაარკვევენ და საკუთარ რიგებში აგენტებს იპოვიან, ორგანიზაციის თავმჯდომარეობისთვის ბრძოლას უკვე მოხვა ერთი დამფუძნებელი ყრილობის შაშლა. ნაციონალური მოძრაობის ზოგიერთ წევრთან, საკრებულოს წევრთან მე მართლა მქონდა ურთიერთობა, იმიტომ რომ ჩვენ ვიყოფებით კოჰაბიტაციის პროცესში. მხარეები ნაციონალურ მოძრაობასთან თანამშრომლობაზეც საუბრობენ, თუმცა გამარჯვებული პარტიის დაპირისპირებულ კანდიდატებს ჯერ ერთმანეთთან კოჰაბიტაცია მოუწია.